Hey squad, მოგესალმებით უკეთავცხვისი გემოვნებითში. Машасе, тако და თორნიკე. გამომწერების და მაყურებლების დიდი თხოვნით და ძალიან დიდი მათი სურვილით, თაკო და თორნიკე აქ არიან, გაითვალისწინეს თქვენი თხოვნა მათაც ჩვენც და მოკლედ ესა ვართ ერთად და დღეს ძალიან ბუნებრივი განაცხადება იყო, რომ შემდეგი ქაფო უნდა ყოფილიყო, რა თქმა უნდა, თაკო და თორნიკე. ანუ ვაფშე და მე ვფიქრობ, რომ ბევრად ადრეც უნდა ყოფილიყო, მაგრამ რატომღაც მაყურებლებმა სამ თავში არ შეგვარტყეს მანამდე ვერ მოახერხეს. ძალიან დიდი ხარია თქვენ დასტუმრობა და რა თქმა უნდა ისიც რომ მაყურებლებმა მოითხოვეს ჩემს. კი, აი ყველაზე მეტი კომენტარი იყო ის, რომ სადარიან. ბოდი 1-2 სიტყვით შევეხოთ თქვენ სფეროს, გოგოების სფეროს რა. რა ხდება ბიუტი სფეროში, ხალხო? ეხა ერთ მანქანაში მიზის ორი საქართველოსი, რა ვიცი, ყველაზე ესეთი წამყვანი ტოპ, ესე თანამედროვეზე რო თქვა, boy beauty influencer-ი და. რა ხდება, როგორი ტენდენციებია? დავიწყოთ პირველ რიგიდან, რომ ყველა ვინც მომხერალი იყო მსახიობი იყო, ყველამ გამოუშვა beauty პროდუქტები, ეხა სელინა გომესმა ეს არის. აა, ხო. აუ, სოფლიო მასშტაბით ძალიან სერიოზული ინდუსტრია. მიხვდნენ, რომ ყველაზე მეტი ფული შოვება აქ. კი, მაგრამ საქართველოსი რა ხდება, ხო, საქართველოსი ყოველთვის მომხდარი, რა, წარმოება რო იყოს საქართველოსი, ძალიან გამართლებდა. არის რისი ზოგადად beauty პროდუქტების თუ? კი, იმიტომ რომ ნუ არის რამდენიმე ესეთი ბრენდი, მაგრამ ისინი არამზადებენ, ანუ შეიძლება სახის კრემი, რომელიც ალბათ უფრო ესეთი სახ, ანუ ტექნოლოგია რასაც არ ჭირდება რა, ძალიან ისეთი აქ. ლოკალურად ძლიერი არ არის წარმოება და ეგაა, ხო, ინვესტორები? მაგრამ ჩემი ესეთ გამო. ეს ტექნოლოგიები არ გქონდა, ან განადგურება ჭირდება სპეციალური და ქარხანა ჭირდება ძალიან დიდი რომ აწარმოო. ნუ ეს ზოგადად დიდი პრობლემაა, მაგრამ აი მაგალითად სოფლიოში ეს beauty ინფლუენსერები და ცნობილი ტიპები beauty სფეროში არჩევიან უკვე და რავი, პოდიუმიდან დაწყებული, ყველა სფეროში შედიან, რავი, ფეშენი და ასე შემდეგ რა. გამარჯობა, რას მეკითხავთ? გამარჯობა. აი ჩვენს წინ რომ მანქანა არის, მაგან რაც შეუკეთა იგივე გვინდა რომ გაგვიმეორეთ, თქო, არ გითხრათ. ანუ წინ ვქნა რომ შეუკეთა არ მახსოვს. პროგრამულად ვერ ნახავ? ვერ ნახავთ პროგრამულად? კარგი, თქვენ სამაგის ისე ერთი პროგრამა ვიყენებ იმის წინ ამაში. აა, არ გითხრათ რა, თუ შეიძლება ისე გაგვიმზადეთ. ანუ ვერ დავიდეთ. ანუ გაგვიმზადეთ, რაც წინა მანქანამ შეუკეთა და არ გაგვიმეოროთ, რა შეუკეთა. არ გვინდა რომ ვიცოდეთ. არ გინდათ რომ იცოდეთ, ანუ იგივე შეუკეთოთ? კი, კი, ზუსტად იგივე. მადლობა. თქვენს გაიგეთ, ხო? არ მახსოვს რა შეუკეთა. მაგრამ ნუ კიდე იქნება რაღაცა. იმედი მაქვს, მეგობრებო, რომ ახალი ფილიალი ცოტა ხანში Service Plus დახვეწავს, ხო? რაღაცა სიცილია, ხალხო. ბუ დონად მახსოვს. სანამ მივალ კიდე ახალ კითხვას დავსვამ, თაკოს თან მაინტერესებს მე ძალიან. როგორ დაიწყო? იმიტომ რომ რამდენი წლის წინ დაიწყე? 2015-ში. წარმოიდგინე, 2015-ში სად ვიყავი, რა შემომარტყით ადმე რა დიდი შე. პატარა გიორგი დარბოდა იქ რაღაცა. მე მაშინ მე სხვა არქი კი, მახსოვს, ეს არქი მე მიატოვე. სხვა მიმართულებით იყო თუ რა? არა, იგივე მიმართულებით იყო. იგივე YouTube-ზე ხო თაკო? ხო, არ ვიცავდი არც copyright-ის წესებს, არც ვიდეოს ხანგრძლივობა 8 წუთი მეტი იყოს რო კარგი. რამდენი წუთიანი ვიდეოები კიდე? უფრო 5-5. ხო, მაგრამ გამოცდილება მისცა რა თავარია და მაინც წინხარ რაც არ უნდა. ეხა ხასაც ეგარ ხე? ხო, იცი რა მაინტერესებს? 5 წლის ხო თუ რამდენი წლის წინ? მე 6 წელი დაიწყარ. მე 6 წელია რაც ესე ვთქვათ ინფლუენსერი ხარ და შეიძლება ერთ-ერთი ყველაზე ძველი, ხო? შეიძლება ესე იყოს. ანუ პიო ძველი კი არა, პირველი. ანუ როგორ დაიწყე გეხოცები ზამიხარი? ანუ ზამა ინტერესებს. რამ გიბიძგა და მერე პლუს როგორი განსხვავება? აი მაშინდელ პირველი ორი წელი რა სიტუაცია იყო და ეხა რა, აი თუნდაც ფიდბექები, მათი კომენტარები ხალხის. ნუ რა თქმა უნდა მიბიძგა იმან რომ არ იყო არავინ და საქართველოს არ არსებობდა მსგავსენ ან კარტა და საერთაშორისო ბაზარზე და ზოგადად ანუ შენ უყურებდი, მოგწონდა და კი, ანუ აი რატო როდის დაიწყე, როდის გადაწყვიტე, რატო გადაწყვიტე? ზუსტად გეტყვი, აი ესე მედო სარკე. ეგეთი ისტორია მაგ მეცა მაგიტომ ინტერესს. მედო სარკე, უყურებდი ნიკის თუ არ ვიცი ვიღაცას და ვიმეორებდი მის მაკიაჟს და ჯერ კიდე გოგონა ნიკი. ხო რა, სკოლის პერიოდში. ხო, ეხა ნიკი ერთი დღეს წინეს გოგონა. ხო და ანუ მან მაშინ იმდენად არ ვიყავი გათვითცნობირებ რა ხდება მეთქი რატო ასწავლიან ამან ანუ რა დაინტერესებს აი ვისაინტერესებს ანუ ვაღო ვერ მოდიოდი ასე ამათ შეიძლება რეკლამა გააკეთონ ან YouTube-მა ჩაურიცხოს ეხა ცეგრიან ანუ ზოგს ეხა გონია პირიქით მილიონებს შეგლობთ ქართულად მილიონები და ყველა ზე მაგათ პირველი კითხვა ეგ არის ხო YouTube-იანდეს გიხდით რამდენს გიხდით მაგაზეს ვილაპარაკეთ მეგობრებო არ გადაახვიოთ თავიდან ჩემი მეგობარი რომელიც იღებს ასე დამეხმარა ვიდეოს გადაღებაში და დავდა ორი ვიდეო ანუ არ YouTube-ზე მაშინ Instagram-ი არისო ალბათ ხო YouTube-დან გადავაშიარე Facebook-ზე
ოკეი. არა დაზე არ ვიყავი, რა რეაქცია მოყვებოდა. და როგორი ვიდეო გადაიღე? პროსტა მეიქაპი გაიკეთე? მე მეიქაპი არ იყო, პირველი იყო დეპილაცია. ოკეი, ეგ რა არის? ჰაფით ანუ თმის მომშორება. არასასურველი იყო და კიდე რა, როგორი იყო 5 წუთიანი მაგ. ხო, მაკიაჟი 5 წუთი. ესე და 5 წუთი მაკი. ამან გამოიწვია ძალიან ისეთი მარტო მაკიაჟი იყო. ყველაფერი. გამარჯობა. მადლობა. აბა, ეხლა თქვენ ორში რომელშია ყველაზე მეტად? ერთია. თქვენ გაი. აი ესეც. არა უთავს აგალია. კიდე ბევრი იქნება, ამიტომ მიხარია რომ წინაზე რა მაგარი кейსი ქონდა, იცი? თისთან და ლაშასთან მივედით და 100 რაღაც ალარის გაიჭდა ერთი შეკვეთა. წინ ვიდიო და X6-ი თუ რაღაც X5-ი და ასახში მიქონდა. არ ვიცი და 1 2 3 და მე ოფისში წამოვედი და ოფისში ხავდა. ტიპი ჭიჭდა იქა და ყველა ყავა დაეთრია, ბურგერი, რაღაცა ფულ მენიუ აიღეს და ავედით ასამდე. ხო და მე მოკლედ გიორგი, მე ვიყიდე ჩემი კამერა, ვისწავლე თორნიკეს მეგობრისგან და მე თორნიკეს გავიცანი სრულიად შემთხვევით. რომელ წელს გაიცანით ერთმანეთი? 2018-ში. 18-ში? ანუ 3 წლის შემდეგ. ხო, დაახლოებით ასე. და მე ვიყიდე მე დავიწყე. და მე ინსტაგრამიც გავაქვს, იმიტომ რომ ინსტაგრამი ახლა ერთ-ერთი და ხო, და თავიდან მაგრამ მაშინ არ იყო მოხდილი რა. ხო, აქტიური არის. ხო, არც მაინტერესებს. სოციმედიაში შენ ძალიან ადრე გააქტიურდი და მაგიტომაც ხარ ამდენად წინ. იმიტომ რომ დიდი ხანი ამას აკეთებ და გამოსილება და შენს გაიზარდი ამასობაში, ხალხის გაიზარდა შენთან ერთად და რაღაცა. ხათაშორის აი მოხშები რა, წარმოიდგინე. გაიზარდე ხო? შენთან ერთად. ყურებაში არ ვიღეთ და მომღალი დათქომია, მაგრამ მართლა ანუ 5 წელი მიყურებენ. ანუ ეხა ბავშვი არის 12 წლის, წარმოიდგინე, მიყურებს 7 წლიდან, ხო? ან 12 წლის რო იყო რო იყურება, ეხა უნივერსიტეტში ავარ ეს ტიპი. პირველ კურსელია ეს რაღაც. როგორც ოჯახის ერთ-ერთი წევრი, იმიტომ რომ ამდენი ხანია უყურებ. არც ხო და ესე მე შენსავით უყურებდი ვიდეოს და ნუ მე ვასებოდა რა ეს იუთუბერები და кейსნეისტას უყურებდი და პროსტო ერთ საღამოს მეთქი საქართველოსში რა ხდება თქო და ჩავწერე, ჩამოწერე ხა ბიუტი თემა არ შემხვდა ალბათ მიხვდა იუთუბი ალგორითმით რომ არ მოერდე ჩემს მაგრამ ანუ გეიმერი ვნახე 1-2 შეზე იდეაში მაგდროს უკვე ვიცოდი რომ იყავი და მეთქი მოდი დილით გადავიღოთ იმიტომ რომ კამერები არის, თიმი არის, მეთქი გავერთოთ რაღაცა ფნათ და ესე შევყევი რა და ძალიან გადაობა იყო თაკო შენ არიყავი ეგრე აი მრცხენო და ქუჩაში და ხალხში კამერის ესე დაჭერა მე რომ რაღაცა კომპლექსი მქონდა რომ მეთქი აპონტია რაღაცა ხალხი ისე გიყურებს ხო კი ეგ ძალიან და კადრებში რომ გიყურებს ანუ აი ეხა გიყურებს ხალხი რა ეხა გიყურებს ხალხი და შეგვიძლია რაღაცები ვუთხრათ იმიტომ რომ ანუ ხო, ცო მარტივი კი მიჩეული ვარ რაღაცა ადამიანების გამოხარვა ძალიან გიხარია, რომ ვიღაცეების ალბათ იღებენ და მოდიან და ასე შემდეგ. ხანდახა როცა მუშაობ, ძალიან რთული არის, იცით ესეთი ხარ რაღაცა. ან ზოგი პირიქი ძალიან მორცხვია და საყვალად ასე გიყურებს ხოლმე შორიდან და ეშინიათ მოსულა. პირიქით რა შენეულები, რომ მოდი ჩემს. ო, ეგრე იყო ზუსტად ეხა ზუგდე შევიყავით სასტუმროში და ვიდეოს უყურებთ რა, თაკოს რაღაცა ვიდეოს უყურებთ და ვიღაცა ეძახს. თაკო მოდი და ამას გონა მენეჯერი ან ვიღაცა. ანუ კაი, სურათი გადავიღოთ ეხლა. აა, ეხა მოხვედი, ეხა შედეგი ვზანებ. ჩვენთან მომიდა და შენ რა ქვია, გიორგი? რა გვარი ხარ, დანელია? აა, შენ ხარ, ანუ მეთქიო. დაწმუნდე. თქვენი გასვლების ამბავის მე მოვაყოლეთ რა დეტალურად. იმიტომ რომ ხალხს როგორ წევრი ხარ, მეგობარი, ჩვენი საერთო მეგობარი, მასწავლი და მონტაჟს. და უკვე მონტაჟს ვისწავლე რა. აა, აღნიშნავ პატარა რაღაცას. ეხლაც თუ არ ცდები, თაკო, ნუ მთელი ამდენი წელია, თვითონ რო იღებს, თვითონვე ამონტაჟებს და ეხლაც თვითონვე ამონტაჟებს და ეს არის, რა ვიცმო, ცალკე ხელები ამონტაჟებს, იმიტომ რომ თავისი ისაა, ხო ხდები? ხო, ანუ თან გემოვნება რა, ვიდეოს როუშებ შენი გემოვნება გავიდეს. მაგრამ ხო, მონტაჟი ისაა. და მოკლედ, ბექას ვაკითხებ რა, ეს კამერა ამ კამერის ყიდვა მინდა და რამდენად კარგია, თქო და მე ზუსტად ეს კამერა არ მაქვს, ჩემ მეგობარს. მაგრამ ერთი პროვინციო მეგობარი არის თორნიკე. და ჩამიგდა თორნიკეს Facebook-ი და დილის 9 საათზე წერ თორნიკეს. დილის 9 საათზე. მინ არის ჭოტია იქ რა. აბა თორმეძი გაიგდება. ვეცა შარო ნახე თორნიკეს გვერდი და დათვალიერე სურათები რამე ხო არის გრძენი მაგ მომენტში ანუ არის ძალიან ჩაულებრივად იმის ფათიშებს აბა რა ჩვენ გოგოები და ასა ეცა რაღაც ზამო კიდე რაღაც გეიასტება ხო არა ანუ ხა ვერ ვიტყვი რომ თავიდან ფოტოებიდან ნორმალური კარგი ბიჭია ხო მამეთ კამერაზე დამელაპარაკე. საქმიანად მივწერე რომ მეთქი ესეთ ეს კამერა მაინც აი ამ ხილად აქ მივწერე. თან ძალიან ისე სტანდარტულად და ისე მიწერდი შენ. აკე ოფიციალურად. არა მამოვადრულად ძალიან მოწესრიგებული მოვიდა შეხვედრაზე და შენ რა თქმა უნდა დაინახე სრულად. თორნიკე არ მოვიდა. არა. არა.
მერე ფორმე ცად რაღაც აი ამხელა ტექსტი არ და ბოლოს რო გითხოვო ხო იცი მარტო რა რაღაცა მინდა მოკლედ მეთხარი რა ასწავლე რაღაცა რაღაცა კამერა რაღაცა ახსნა რაღაცებს მეუბნება რომ აი კამერა ამიხსენე გადავდივარ თაკოს გვერდზე რაც ხა ბევრი ფოლოვერია არა არა ეს პირადი Facebook-ზე გადავდივარ ფოტოს უკრავ Facebook-ზე და ნახულობ სურათებს. ნახულობ სურათებს. ეს ქერათმიანი სიმპათიური. ამა დაუხსნიდა კაც კამერას ასწავლიდა. YouTube-ის ლინკს უგდებ და გებულობს ყველაფერს. მეთქი აი ხეთ ჩვენ თუ არ შევხვდეთ, მაგრამ ყველაფერს მეთქი ესე ვერ აკიხსნი. რთული. აა ესე იგი შენ შეგეძლო რომ უბრალოდ გაგეგზავნა ხო YouTube ლინკი, მაგრამ შენ უთხარი რომ მოდი შევხვდეთ და მაინც ისე ბიჭების აქტიურობას რომ ველოდებით ხოლმე ეს ქართველი გოგოები სულ. მე ხوار ვეტყოდი ახლა შემხვდი აუცილებლად. რაცებზე ვილაპარაკე და აი დრონის მაგ და ფერო ეთქი დრონით წამოიღეთ. აა აი მაინდა მაინც მაშინ ხოდა სამსახურში ყველაზე მეტი საქმე ცხოვრება შეიძლება ხოლმეც ყველა დაღლილი აი წაშლილი სახეზე და შევხვდი იპოდრომზე იპოდრომზე იყო რო დრონის შეხვედრა დრონის ფრენა პირველი პაიმენს რაც ქონდათ რო იკითხებიან იპოდრომზე ქონდა ხესთან მეორე იყო კამი და ხერვალი ხო ვიცი მოკეთხა მე როგორ აიწყო ანუ რაღაც მარტივად ისე მე ისე როცა წავიდა ერთი პერიოდი მარტო სამგზავროდ იტალიაში და აი ჩემსაც მომენტი ხო ხდები რომ მარტოა აკაია რაღაცა მესეჯები აი ამბავი რაღაცა და თორდიკემ თურმე ერთ მომენტში გამომცადა ეხა გამომცადა თურმე ერთ-ერთ მაგაცო თქოს რომ ცოტა ხალი არ მიწერო ამარა სიძავსა და მე მიწერე და აი ეგ არის და თაკო ფიქრობა აი ეგ არის ის ეს გადაშორის ეგ დაშორება ძალიან მაგრამ მოქმედებს აი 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 ძალიან ბაშურის არის რომ აი მე თვალოდა არც მე არ მიწერ მაშინ ე მარა ხდება რა მე და თეოსაც ეგეთი кейსი გქონდა რა შეყარებულები რო ვიყავით უცებ მალევე ესე ვთქვათ მომიწია საფრანგეთში წასვლა ერთი კვირი თუ რაღაცა და აი მან დავჭედეთ რა მან დავწუნდით რომ მიწოვებულ ადგილას იყო ადამიანი სადაც კი არ მქონდა აი საფრანგეთის რაღაც ერთ-ერთ სოფელში სადაც არც ინტერნეტი არ იყო არც ესე ვთქვათ არაფერი არ იყო ყველაფერი და რაღაცა ლით კონდა ინტერნეტი თუ დროით თუ რაღაცით და ხეში ერთ გრძელ წერილს დაუწერდებოდა და რომ დაიჭერდა Wi-Fi-ს ეგრევე წაიკითხა. ოღონდ ეს წერილი იყო ინგლისურად, იმიტომ რომ მაშინ იყო ახალი ჩამოსული რა და მე ეს ჩემი ინგლისურით იმე რა ჯერ ფრანგულ ფრანგების ლაპარაკი იქ და თარგმნიდი translate-ში და ბოლოს წავა შეხოდე. ერთმანეთს რაღაცა იქნება. კი, ჩვენც ისე რაღაცნაირად აეწყო თავისთავად, მაგრამ ზოგადად ეგ არის რომ ჩემი აზრით ა ძალით არ უნდა ეძებოდა უეჭველი გამოჩდება ესე ვთქვა შესაფერისობა იმიტომ ძალით რო ეძებ შეიძლება შენთვის არა შესაფერისი კი არა და ისეთი რო ვერ გაუგო ნახო რაღაც პერიოდში ალბათ და რავი ჩვენ შემთხვევაში ძალიან დავემთხვიეთ ერთმანეთს დამთხოვლები ვართ შეიძლება წინ არის მარშუტკა თუ რა ქვია ამას ერთი კაცი მინიმუმ მაგრამ ერთი კაცი აი მე დაგვრესდით არაფერს არ თუ დაგვაკლდა თქო შეგვიძლია დაუკრუგოთ ან შემოვიდეთ რა პრობლემაა დაგსტუმარი ხო ეს ან მაგდონალდში შეგვიძლია გადავიდეთ არა აქ მასპინძელი აკაური წესები ესეთია კიდე წესებს გავაგრძელებ რა ჩამოვიდეთ შეიძლება დამალო ეკარ გამარჯობა ა წინა მანქანის წინა მანქანამ რაც შეუკეთა ეგ გვინდა რომ შეუკეთოთ თუ შეიძლება დინამანქანის შეკვეთა რომ არ მახსოვს. აა არ შეგიძლიათ რომ ნახოთ? რა ხჭეს ხალხო, თქვენ თვალები ხა? დინამანქანის შეკვეთა ახლავე ნახავთ ერთად. არ გუშეილება და არ ჩამოგვითვალოთ ისე რომ შევუკვეთოთ პირდაპირ. კარგი. დღეს რაღაცა. მადლობა. კითხვას რაც შეეხება, არის შემდეგი. ანუ რას ფიქრობთ, რომელი პლატფორმა უფრო მნიშვნელოვანია? და რომელი უფრო დიდ როლს თამაშობს ბიუტი სფეროში, ინსტაგრამი თუ YouTube და რომელს უფრო დიდი გავლენა აქვს საქართველოში თუ თქვენი აზრით? ორივენიცა. მე საქართველოში უნდა ვეცხოვრო. სოფლიოში YouTube-ს ჩემი აზრით და ანუ არა ესე ვერ თქვა. და რა სხვაობები არის ისინი? მე რას ვიტყოდი მაგაზე? მე მგონია აი და როგორი თავისებურებები აქვს ორივენს? გიორგის და ჩემს აქტიურობას და ზოგადად ცნობატობას, ხო? YouTube-ი ძალიან მყარი ტიპი არის. ანუ თუ დაიწყე YouTuber-ობა და კარგად გამოგდის, ჩათვალე რომ შენი გამოწერები აი ცხოვრების ბოლომდე გამოგყვებიან. ანუ იმდენად მყარი პლატფორმა არის. და ძალიან რთული არის მაგაში მოხვედრა და წარმატებული რომ იყო. აი ეგ დავამოღამე. და Instagram-ი უფრო მარტივად ზრდადია. შეგლია ძალიან მარტივად მიაღწიო. მარტივად დამეთქვა. არ ჩამოგვითვალოს თუ შეიძლება გადავიხდი უბრალოდ. ან შენ YouTube-ზე საკმაოდ ძლიერად ხარ წარმოდგენილი, შეიძლება ესე ითქვას.
კი ბატონო, ბევრ ბიჭი YouTuber შეშურდება. რა თქმა უნდა, აი ეგა, ამას უმაღას ვეუბნები. რა? თქვენ შეგიძლიათ ძალიან დიდი პოტენციალი. ძალიან ბევრი შეგიძლიათ. ანუ ყოველთვის ბევრი შეგიძლიათ. თაკო ამ თვეში უნდა დადო 10 ვიდეო. დაგეზდებ მაგას. ისე კვირაში რამდენს დებ ხოლმე? კვირაში ერთს, ხო? ვერ გეტყვი, რამდენი იდეა მიიწიარებს ხოლმე თავში, რომ დილის წინ ფიქრობ ხოლმე, აი ეს უნდა გადავიღო, ეს უნდა გადავიღო, შემიძლია რომ გადავიღო, გავაკეთო და დილით ვიღებ და აი რუტინას მიყვები და დილით ვიღებ და გრუტი დარბის იქით კირაზე ჯახება, კირა იქით გრუს დაძდევს, იქით ძიძამოდის, იქით სამსახური. და მირეკავენ ტელეფონზე, სადა ეს დრონი გვინდა, ეს ინვოისი გააკეთეთ, ეს ჩარიცხვა შეამოწმეთ და აი გიჟს გავარ ხოლმე უკვე დღის ბოლოს. კი, და ანუ თაკოს შემთხვევაში კიდე ერთადერთი გამოსავალი მე მაგამბავის გონია გუნდის კი, ჯერდება. და ბატონო ვერიზამ ფიზიკურად. კვირაში ერთსაც უაკეთებ კიდე კარგია. ხო და თორნიკე გეხმარება, მაგრამ აი ძირითადად რო აქტიურად და კალენდრის მიხედვით, ახლა მე მაგას ვწერობ და გვა კალენდარი და ვაკეთებ აქტიურად, მაგრამ ჩემების გარეშე მარტო რავი. თვეში 4 დღეა საუბარი. აი გიორგი თუ შეძლო 5 არხის მენეჯმენტი და რაღაცა აქტივობა. ესე იგი, შეიძლება, მაგრამ უბრალოდ დახმარება დაგჭირდება, იმიტომ რომ მარტო ვერ შეძლებ. ჩემი აზრით, YouTube არის უნივერსალური, უნიკალური პლატფორმა, ზოგადად, რომელიც ითავსებს სოციალურ ქსელობასაც და რომელიც ითავსებს, რა ვიცი, ბევრად მეც ვიდრე სოციალურ ქსელიანი. ყველაზე მეტად ითავსებ YouTube-ს. გადმობა. კაი, სასმენი. ამას ავიტან, ცოტა ხანი დაიჭირე. ძალიან მარტივად გავიყოთ, ერთი თქვენ, ერთი თქვენ. მადლობა. აბა რა მოვიდა? ქათმის ხარებურგერი, რომელიც თეონას ფავორიტია ვენდისის პროდუქტი. აი ხახო, ვერა გიხსნა. ქვერა შეკდა, თქვენ ქათმის მოხსნა. მალის ჩვენი მალის სოუსით. აბა, აბა ექსტრემი, მეგობრებო. არა, ძალიან მოყვარს ვენდისი არის ყველაზე. აი ხო. აი ხო. დღეს არ დამაკვეთო, მოკლედ ორივესთან მაქვს კითხვა. ოღონდ ისევ თქვენ ორთან თორნიკე არხსო გააკეთეს, მე თორნიკესაც კითხავ რა. აა, რამდენად შემოსავლიანია ბიუტი ინფლუენსერობა საქართველოში და რა ვიცი ზოგადად რამდენად ფასდება, რომ აი დამწყებებმა იცოდნენ რა პოტენციალი აქვს ამ მიმართულებას, რაღაცა YouTube მიმართულებით იქნება ეს, Instagram მიმართულებით თუ ასე შემდეგ. Ну, გამომდინარე იქიდან, რომ თვითონ პლატფორმა კრეატორს ძალიან აფასებს და თვითონ ეს YouTube-ი. მაგრამ მაინც არაფასებს საქართველოში ეს სიხსიარე. მაგრამ საქართველოში დამკვეთები არაფასებს. მაგრამ მაინც ალბათ мотиваცია იქნება დამწყები ბლოგერებისთვის თუ ვიტყვით იმას, რომ დაახლოებით 1000 ლარი სრულად ნულია. თვეში. აი კარგია, თავის უფრო შეუძლია რომ ქართული ბლოგერმა იშოვოს. მარტო YouTube-ზე თან ეს არის აღსანიშნავი. და მე რა თქმა უნდა ეს მოიყვანს კომპანიებს, რომლებიც უკვე სპონსორებს და უკვე რა თქმა უნდა ეს შესაძლებელია. და სხვათაშორის არ ვიცი რამდენად დამეთახები თაკო, ან ძირითადად რო გვიყურებენ ხოლმე, მაგალითად ძალიან ბევრი გამომწერი ვისაც ყავს 100K ან მაგალითად 200K, ხო? ყველას გონია რომ всё, ან შანსი არ მაქვს, მე ხარ რომ დავიწყო სანამ მე ავალ, ან უჭირთ მაგალითად 10K-ზე გაიჭედებიან, ან 1000-ზე, ან 2000-ზე, მაგრამ ძალიან დიდი ხანია ვაკვირდები და ვთქვა ესეთი გოგოები ვინც აქტიურობენ, თუნდაც ყავდეთ ძალიან ცოტა გამომწერი, ანუ ეხლა არის ესეთი ტენდენცია, რომ ზოგ ბრენდს პირიქით უღვის მაკროინფლუენსერები დაასაქმონ, შეიძლება ნიშური გამომწერებს, შეიძლება არ ყავდეს ეხლა იმდენი იმხელა თქვა ჰონორარი, როგორც უფრო დიდარხებს ექნება, მაგრამ ძალიან კაი პოტენციალია მაკროინფლუენსერებისთვის, იმიტომ რომ თქვენ გაქვთ და გეკნებათ დამერწმუნეთ ძალიან მაღალი აქტივობა. ანუ თქვენ ის 1500, 2000, 10000 გამომწერი ვინც გეყოლება, იქნება თქვენი ლოიალური გამომწერი, რომელიც იაქტიურებს. ცოტა გამომწერებში მეტი ინგეჯმენტი რეიტია, ზოგადად. ინგეჯმენტ რეიტი უფრო მაღალი იქნება და ვინც ამაში ერკვევა და დამერწმუნდეთ, რომ ძალიან ბევრი მარკეტოლოგი უკვე ჩართულია ინფლუენსინგ მარკეტინგში, პირიქით შეიძლება უპირატესობად ჩათვალოს ის, რომ თქვენ პატარა აუდიტორია ხავს, მაგრამ ძალიან ლოიალური. მეც გამიგია, ხშირად ჩვენაირებზე უარი უთქვამთ და პატარა ინფლუენსერებს. და ყველაზე კარგი ის არის, რომ YouTube არ არის YouTube-ის ნახვები და მოკიდებული subscriber-ებს რაოდენობაზე. შეიძლება საერთოდ პატარა ჩენს ისე გაუვარდეს ვიდეო და აი ეგ არის ყველაზე მაგარი. ამიტომ YouTube-ის მუღამი არის ის, რომ აფასებს იდეას და არა ხარისხს. ანუ გადაგებს ხარ, ნუ კარგი ხარისხი შეძები, კარგია, მაგრამ მხოლოდ ხარისხი და მხოლოდ ფინანსური ან რაღაც ტექნიკური შესაძლებლობით არ ფასდება. შეიძლება მილიონერი იყო, მაგარი კამერებით გადაიღო და 1000 ნახვას ვერასდე რა. ან მობილურით გადაიღო და მილიონები ქონდეს ნახვა რა. ანუ საბოლოო ჯამში თანხდებით იმაზე, რომ ვინმე თუ ფიქრობთ, თუ აპირებთ დაწყებას, ეს იქნება ინსტაგრამერობა, იუთუბერობა, თუ ორივე ერთად, ეხა დროს კარგავთ, ახლა მე რომ ისმეთ უკვე დროს კარგავთ რა. დროზე გააკეთეთ ჩანელი. Create channel Jungle Lagunge upload video. რეცეპტორი ქვია ახალ რობას, აჰა.
გამარჯობა. ეხლა რაც გაგვისტორდება ის შევუკეთოთ თუ შეიძლება თქვენის ნებართვით. წინ. ეს რა? არა, არა, წინ არა. წინ არა, შეხსენებას მოყვა. ეხლა იმედი მაქვს რომ ერთი წელიში რო გქონდა შედეგი მომავალ ერთ წელს ორჯერ მეტი შედეგი იქნება, იმიტომ რომ რაც იმაშება ხოლმე და მაგაზე ან ეხლა ვიბაზოთ. It was at this moment that he knew he fucked up. გიორგი. ვიცი, აი ერთშივა. ჰუმბერტო! აა! არა, იმენი აწესებდა. არსებობს რა თქმა უნდა რაღაცა ლიმიტი, რასაც მივახცევთ. ადრე თუ გვიან. ჩემი აზრით არ არსებობს ლიმიტი. არა, სხვა და შეიძლება მე მაგაზე რაღაცა არსებობს. არა, ლიმიტი ბლოგერი აღარ ვიქნები. აუ, ხო, დრო დაბერდები მე, მაგრამ მაინტერესებს ბაბუ იუთუბერო ვიქნები. ეს წელი წელი. რა, რაღაცა მეიკაპ ინ იუ 50-ის და რაღაცა. არა, ის საინტერესო იქნება, როგორ შეინარჩუნებ ახალგაზრდობას. ეს თემებზე ფიქრობენ უკვე. ხო და ანუ ეხლა რას ფიქრობთ, ესე ვთქვათ, რა არის? ბოტოქსი. მე მაქვს გაწერილი კონტენტი მინიმუმ მომავალი 30 წელი. მარტო კალენდარში რომ უყურებ ეს 30 წელი და რა მიწევს აბა 23 წელს. ხო და რას ფიქრობთ, აი რა არის მაქსიმუმი? და როგორც გითხარით, შეიძლება მაგალითად ხა ვიღაცა მოპასუხოს, რომ აი მე ბიზნეს დავიწყებ და რაღაცა და აპირებთ, ესე თქო, რაღაცა ვაპირებო. შემსრულებლიდან უნდა გადახვიდე დამკვეთზე. ანუ უნდა გახდე რა დამკვეთი. ანუ უნდა მოხდე რაღაც ბიზნესი, რომელიც შეიძლება რომ ძალიან სწორად წაიყვანო, იმიტომ რომ ზუსტად იცი რა ხდება რა ბიუტი სფეროში და აი წლებით ხარ ამიმართულებით, ჩემი აზრით, ეს არის ძალიან ლოგიკური ნაბიჯი. რა, რამდენადაც შეიძლება და სპოილერება და ვასპოილერებ სანამ ველოდები. ერთი სპოილერა და ის უკვე აკეთებს. ხო, ნუ დანარჩენი მეც არ ვიცი. არა, იცი შე. მაგრამ ჯერ მოდი არ ვარ. ან მაგ რაღაცას ოფლაინ აპირებ, ანუ აპირებ. და ჩემი აზრით ძალიან სწორი გადაწყვეტილება. ჩვენი ქართველი აუდიტორია და ჩვენი მაყურებლები, გამომწერები და ფოლოვერები რო არიან ესეთი აქტიურები და რო გულშემატკივრობენ ესე ძალიან, ამიტომაც ვზივართ ეხა აქვს, ხედავართ ეხა აქ და იდეაში ამიტომაც საუბრობთ ამდენ რაღაცა საინტერესოა. ჩვენ ხარდაჭერას მეგობრებო, დიდი მადლობა. ჩვენ ვართ თქვენით. კი, ნამდვილად ეგ არის ზუსტად, რომ თქვენ რო არ იყოთ და ეხა აქ რო დაბლა კომენტარებს წერთ ამ დროს ძალიან ბევრ პოზიტიურს და ზოგი არაპოზიტიურსაც, მაგიტო ეგ არის ყველაფერი მოკლედ ჩვენთვის და ძალიან რეალური არის ის, რასაც თქვენ გვიწერთ. იმიტომ რომ ყველაფერს კითხულობთ. რა ხდება? და ეს ერთი ყავის თან რომელ ყავას გაგურჩილეს აი ზუმი. ეს არის, ხო, ეს არის. საქართველოს ორივე მეამა იყო დღეს. რეკლამა არ არის. ოო, ნაის, ნაის, ნაის. რეკლამა ისე უნდა გააკეთოს. მანდა არის ისინი. გაგვიმარჯოს, აბა. აბა. მე არ მაქვს ისე რომ მე უკვე შეკრებას გაუმარჯოს. ჩვენ შეკრებას გაუმარჯოს, მეგობრებო და გამომწერებო, გაუმარჯოს. მე მგონი ყველაფერზე ვისაუბრეთ, რაც შეიძლება და რაც ქონდა იდეები, თუ რამე გვინდა კიდე დავამატოთ. კიდევ მადლობა უთხრათ გამომწერებს, რომ გულშემატკივრობენ, რომ გვაიძულეს მე და თეორნო გაიძულება გინდოდა, მაგრამ რომ მოგეყვანეთ თქვენ აქ და თქვენს რომ დაგხვდით და მოხვედით. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ძალიან დიდი მადლობა, მეგობრებო, რომ უყურეთ ვიდეოს. არ დაგავიწყდეთ, გამოიწეროთ ამჯერად უკვე სამი არხი და მეოთხე მალე, რომელიც გაგეცდება. ჩემი გიორგი დანელიას არხს დააჭირეთ subscribe-ს, თეოს აქვს ასევე YouTube არხი, თაკოს აქვს და აქვს. და ასევე კომენტარში დააკომენტარეთ, რომ თორნიკემ გააკეთოს YouTube არხი დროზე. #თორნიკე გააკეთე YouTube არხი. ხო, იქნებ მართლა გააკეთო. დავეხმაროთ თაკოს საწადელის მიღწევაში. ასევე შემდეგ ჩვენს რუბრიკაში ვინ მოიწვიოთ, მაგაზე დაგვიწერთ. ხო, ველოდებით პასუხს ვის ისურვებთ კიდე ვინ შეიძლება მოიწვიოთ ამ რუბრიკაში, თუ არა დადაბჯდებით მე და თეო ჩემ ზეტში, ორგაზიანში და ვივლით და ვიხრაშუნებთ. მაგრამ ცოტა მოსაწყენი იქნება, ამიტომ სტუმრების ყოველთვის. თუმცა სტუმრების გამეორება შეიძლება, ასე რომ პრობლემა არ არის მაგისიც. მადლობა კიდევ ერთხელ რომ უყურეთ. არ დაგავიწყდეთ ფოლოუები, subscribe-ები, დროებით მომავალ უკვე თავწვის გემოვნებით ამდე. ო